არხის გაუმართობის გამო მარნეული სოფლებს ქესალოსა და ამბაროვკას 20 დღეა სარწყავი წყალი არ მიეწოდება. წყლის გარეშე დარჩენილ სოფლებში მოსავალი ნადგურდება. უწყლობით შეწუხებული ადგილობრივი მოსახლეობა პრობლემის მოგვარებას ქვემო ქართლის გუბერნატორ დავით კირკიტაძე სთხოვს. კი ბატონო, კი და ოც посмотрели. ვერ გავდით თესლებს, ვუვლიდით, მუშაობდით მთელი ოჯახი. აი შეხედეთ, ამის დარგვა შეიძლება მიწაზე, არ შეიძლება. გაფუჭდა, ჩვენი შრომა წყალში ჩაიყარა. ჩვენ თანხა სახელმწიფოსაც გადაუხადეთ, მაგრამ წყალი მაინც არ არის. სულიად სამართლიანი პრეტენზია მათქვი, მაგრამ ჩვენ დღეს შევხვდით აღნიშნულ მოსახლეობას, შევხვდით აბელიორაციის ხალხს, ვინც ამ რეგულირებას უკეთებს აღნიშნულ პრობლემას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ დღის განმავლობაში შევესწრებით, რომ ნაწლავლი მაინც მოვაგროვოთ ეს პრობლემატურ. საერთო ჯამში ეს პრობლემა გადასაწყვეტია, დღეს ვერ გადასწყვეტია და ვფიქრობთ, რომ მომავალში ეს პრობლემა აღარ იქნება ამ სახით.